ვინახე შვილმკვდარი მამის ბღავილი რომელიც მოდიოდა სასამართლოდან იმ წუთშივე ჩავედი გენერალურ პროკურატურას და მის მხარდასაჭერად რა დროსაც დავინახე რომ ნაციონალური მოძრაობის ის მაღალჩინოსნები გაყვიროდნენ რომ აქ ყულელები ხართო ეუბნებოდნენ სისხლიანი გაქვთ ხელებიო და ამ დროს მე ავდექი და დავაფიქსირე ჩემი აზრი გვი რომ ვისაც ხელები გაქვთ სისხლიანი გვერდზე გადეკით და მთელი საქართველო უდგევართ გვერდში ზაზა სარალიძეს. რა დროსაც ვერც მივხვდი რა მოხდა ნიკა გვარამია, გადმოხდა საიდანღაც, დამესხა თავს, დამარტყა გულმკერდის არეში, მე ჩამჭიდა ბეჭებში და ესე თრევით გამაგდო უკან უკან და დაეხმარა ვიღაცა კიდე ნაციონალური მოძრაობიდან. იქიდან გამომიყვანა პოლიციამ, იმიტომ რომ შესაძლებელი იყო რომ ფეხქვეშ გავეტელე, შემომარტყეს ალყა ნიკა გვარამიას დაცვის თანამშრომლებმა, რომელიც ყველა მეჯიკავებოდა ბურთივით იქით აქით მიმაგდეს. რა დროსაც პოლიციელები დამეხმარდნენ და გვერდზე გამიყვანეს, დავწერე განცხადება და ჩამიტარდა ექსპერტიზა სხეულზე, სადაც ჰქონდა ასევე ძალადობის ნიშნები. კატეგორიულად მოვითხოვ, რომ ნიკა გვარამია დააკავა. Thank you.